დაგიბრუნდით კალბერ დაბირეთაში ღვიძოთენ შესონების შემდგომ შეგახსენებთ 27 მარტს სასტუმრო ამბასადორში გაიმართა ვირტუოზი გიტარისტის მომღერლისა და კომპოზიტორის თემურ ყვითელაშვილის ახალი მეცხრე ალბომის live 55 პრეზენტაცია. თემურ ყვითელაშვილი მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო გიტარისტია, მისი რეპერტუარი გამორჩევა საუკუთარი კომპოზიციების ორიგინალურობით, აგრეთვე ქართული და მსოფლიო კლასიკური მუსიკის ინდივიდუალური ინტერპრეტაციით და შესრულების ვირტუოზული იმპროვიზაციული მხოლოდ მისთვის დამახასიათებელი დაკვრის მანერით. Сорт батон Тимур Куталашвили гахлат დღეს ჩვენი სტუმარი მოგესალმებით. მოგესალმებით თემურ მადლობა. უძლურესი მადლობა მოწესეს. მადლობა თქვენ მოგზანებისთვის ამავე თემასთან დაკავშირებით ჩვენ ვიდეო სიუჟეტის ხელსაშუალება გვაქვს. ვიხილოთ ვიდეო სიუჟეტი და შემდგომ უკვე განაგრძოთ თემაზე საუბარი. სიამოვნებით. ვირტუოზმა გიტარისტმა თემურ ყვითელაშვილმა ახალი დისკი წარადგინა. პრეზენტაციას თავად თემურ ყვითელაშვილი გაუძღვა. მომღერალმა ახალი ალბომიდან რამდენიმე ნაწარმოებით შეასრულა. თემურ ყვითელაშვილის რეპერტუარი გამოირჩევა საკუთარი კომპოზიციების ორიგინალურობით, აგრეთვე ქართული და მსოფლიო კლასიკური მუსიკის ინდივიდუალური ინტერპრეტაციით. გიტარისტი მისთვის დამახასიათებელი დაკვრის მანერით საზოგადოების განსაკუთრებული სიყვარულით სარგებლობს. თემურ ყვითელაშვილი დაჯილდოვებულია ღირსების ორდენით, არის თბილისისა და ახალციხის საპატიო მოქალაქე. მომღერლისა და კომპოზიტორის მეცხრე ალბომის პრეზენტაციას ამბასადორმა უმასპინძლა. შევიდა 11 კომპოზიცია, ეს გახლავთ აი ასე ლამაზად გაფორმებული ვიდეოს და DVD-ს და CD-ს სახით. ძალიან ლამაზად, სხვაში ეს კარგი გამოსახულებით და კარგი ხმით. და მინდა გითხრათ, რომ ალბომი გამოვიდა ძალიან კარგი, სხვაში ორის შევიდა ჩემი შემოქმედება და ჩემი 900 ალბომი სხვადასხვა პერიოდიდან, სხვადასხვა კომპოზიციები და უნდა გითხრათ, რომ 60% ჩანაწერის არის ახალი კომპოზიციები. ვიცნობ თემურის შემოქმედებას, ვიცნობ იმ უნიკალურ ნამუშევრებს, რასაც ის ქმნის. ის არის გამორჩეული სხვებისგან სწორედ თავისი უნიკალურობით. ყველა ძალიან დიდი ინტერესი გვაქვს და ველოდები დღეს იმ სიახლეებს, რასაც ეს შემოგთავაზებს და დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება საუკეთესო, რაც დიდი ხნის განმავლობაში ძალიან დიდ სიამოვნებას უგვანიჭებს. ბატონო თემურ, მოდი საუბარი დავიწყოთ უშუალოდ ამით, რით არის გამორჩეული და განსაკუთრებული ახალი ალბომი, როგორც მოვიცით 60% ჩანაწერების არის ახალი ამ ახალ ალბომში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, უმრავლესი მადლობა მოწესრიგეს ყოველთვის სიამოვნებით თქვენთან, თქვენს ტელეკომპანიაში, დიდი პატივისცემით. რაც შეეხება ალბომს, ნამდვილად საინტერესოა პირველი, რაც უნდა აღვნიშნოთ, ის არის, რომ საერთოდ ცოცხალი კონცერტი ყოველთვის, ცოცხალი კონცერტი აქვს ისეთი ხიბლი, რომელიც არ აქვს როგორც ამ კარგი ალბომი ჩაიწეროს, მაგათაც ყველანაირად უხარვეზო არა, მაინც ხარვეზიანიც კი საკონცერტო ჩანაწერი ჯობია უხარვეზო სტუდიურს, იმიტომ რომ კონცერტზე ყოველთვის მაინც სხვა ემოცია, მაინც ოდესაც ყველაფერი ცოცხალია, მაინც ეს აბსოლუტურად სხვა აღქმა და აბსოლუტურად სხვა გადმოცემა ინფორმაციის. აქედან გამომდინარე, მით უმეტეს როდესაც კონცერტი კარგად ჩატარდება და კარგი გამოსახულებით და კარგი ხმით, როგორც თქვი სიუჟეტშიც, ხო, ნამდვილად ასეა, კარგი ხმით და კარგი გამოსახულებით არის და კარგი საშუალება აქვს ამ შემთხვევაში მსმენელს და მაყურებელს, რომ თუ სრულ ეკრანა მოისმენს, თუ სრულ ეკრანა ის იხილავს ვიდეოს, ანუ DVD-ზე CD-ს სახით გამოიცა ეს ალბომი, როგორც უკვე დავადგენდი, ძალიან კარგი პოლიგრაფიით სხვათა შორის და უნდა გითხრათ, რომ ნამდვილად ისეთი ნაწარმოებები შევიდა თან, მე მგონი ყველა არტისტი, რომელიც პატრიციამული არტისტი, ვისაც ნამდვილად კარიერა წარმატებული აქვს და მართლა პოპულარულია, ყოველთვის კონცერტზე არ აქვს უფლება, რომ 4-5 ჰიტი არ შეასრულოს, რომელიც ხალხს უყვარს. ასევე მოიხეცი მეც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაყურებელი დარჩებოდა ნაწყენი ნამდვილად. აქედან გამომდინარე იყო ახალი ნაწარმოებები და რა თქმა უნდა კონცერტის საფინალო ბლოკში, რა თქმა უნდა, იყო ისეთი კომპოზიციები, რომელიც ხალხმა იცის და ამის გარშე არ შეიძლება. აი, რომელი კომპოზიციები იყო ესე? Ну, მაგათაც ყვავილების ქვეყანა, მაგათაც საქოზას იყოს დუეტი ჯანაიას რო ვეძახით. მაგათაც მოხუცი ფოსტალიონის სიმღერა, მაგათაც ჩემი ხორმი, მაგათაც ხო, რომელიც ხალხს უყვარს. იყო მაგათ ერთ-ერთი შევასრულე მაგრამ ჰერიო ბიჭებო და უკარი კიდე რომელიც ძალიან უყვარს ხალხს და აი ფაქტიურად გამოვიდა ისე რომ ნაზავი ასე ვთქვათ ახლესა და ძველის რომელიც კონცერტზე ყოველთვის არის სწორი გადაწყვეტა ჩემს აზრით და თვლი რომ გამოვიდა საინტერესო ალბომი სხვათა შორის და რა დღეს მარტო ის რომ ალბომში შევიდა ესეთი ნაწარმოები რომელიც არის ავე მარია უცნობეს და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მიერ შექმნილი ავე მარია რომელიც მისი ლოცვა-კურთხევით და მისი სრულით მე დავუმშავე გიტარისტს, რა თქმა უნდა, ეს შევიტანე დიდი სიამონებით და
ამიტომ საინტერესო ალბომი გამოვიდა სხვა და შორის. აი ავე მარიაზე მინდა კითხოთ აუცილებლად, ავე მარიას იდეა და შთაგონება რა იყო ძირითადად თქვენი და ამ ვიდეოს მასალასაც აუცილებლად ვიხილავთ. ისეთ რა არის, მე 98 წელს ჩავწერე შუბერტის ავე მარია. რომელიც ძალიან მოწონდა უწმიდეს და მოწონს ძალიან. და არაერთხელ დამიკრას სხვათა შორის სხვადასხვა ისეთ საპასუხო ღონისძიებებზე, სადაც ბევრი საპატიოსტომარი იყო ჩამოგზანებული. და ერთჩვენიერ დღეს უწმიდეს შემოთავაზდა და გამოთქვა სურვილი, რომ შემესრულებინა მის მიერ შექმნილი ავე მარია. ანუ მე მინდა ისთქვა, რომ შუბერტის ავე მარია მას ძალიან მოწონდა და აი მას გაუჩნდა სურვილი, რომ მე შემესრულებინა მის მიერ შექმნილი, რაც ჩემთვის ძალიან დიდი პატივია და ძალიან სასიხარულოა, იმიტომ რომ ძალიან მიხარია, რომ მას ჩემი შემოქმედება ძალიან უყვარს. მე სარგებლობ შემთხვევით და ჩვენს უწოდეს ამონეტარეს მინდა უსურვოთ თქვენს სიცხე და ჯანმრთელობა და ძალიან საინტერესო ადამიანი და მრავალ მხრივებს მინდა ვთქვა და პატრიარქის საიუბილეო თარიღსაც კი მიუძღვით. რა თქმა უნდა, ეს რა თქმა უნდა ეს მიეძღვნა ნამდვილად მის აღსაღდრების და მის დაბადების და რა თქმა უნდა, ამიტომ და მე უერთდები ყველა იმ მილოცვას, ყველა იმ სურვილებს, არაერთხელ გამომეთქვას პირადასაც და ახლაც მინდა თქვენი ეთერის საშუალებით მას უსურვო ყოველ საუკეთესო და დიდხანს სიცოცხლე ჯანმრთელობა. ამ თემაზე გიერთდებით. ვიხილოთ ახლა ავე მარია და აუცილებლად დაგიბრუნდებით ისე პირდაპირ ეთერში.
თავთქმით ამარა ჩოლოვის ჩვენ ასევე ჩვენ ტელემაყურებლები ძალიან დიმადლობა კიდევ ერთხელ თქვენ ბატონო თემურ აუცილებლად მინდა ვისაუბროთ ამ თემაზე თქვენი შვილიც მუშაობდა ახალ ალბომზე და მისი შესრულებითაც არის შესრული ამ ახალ ალბომში მუსიკა როგორი შეგირდი არის მოდით ამით დავიწყოთ და ისიც მუსიკით ცხოვრობს უკვე და როგორი მუსიკოსია უკვე ახლა სანამ ვისაუბრებდე ვაზე მე მინდა ალბომზე თქვა ორიოდი სიტყვა რომ ბატონ დავით ატულაშვილს და შატოზე და კომალეზა შატოზე განსმენ და უთხრა რომ სიმადა ალბომის დაფინანსებისთვის და გამოცემისთვის ამას ნამდვილად ძალიან ძალიან დიდი პატივისცემით ვიზახე უღრმესობდა მეთქა ბატონ ბუბაკებურიას ამბასადორის ხელმძღვანელს რომელმაც დიდი პატივი მცა და უმაღლეს დონეზე ჩაერა პრეზენტაციამ ასევე ქალაქ თბილისის მერიას კულტურის სამინისტროს სტუდია კოლხას სტუდია სანო სტუდიას და ადამიანებს ვინც მუშაობდა საერთოსებრივ ადამიანებს გიორგი თახამბაურას ჩემს მეგობარს კობა ბრეგვაძეს გია შამათავას ну უამრავ ადამიანებს ვინც მართლა ეს მაგრამ ბატონ დავით ატულაშვილს მართლა განსაკუთრებული მადლობა იმიტომ რომ ამ ალბომის გამოცემისთვის და მართლა ყველაფერი ყველა ღონე იხმარა იმისთვის რომ ყველაფერი მაღალ დონეზე მაღალი პოლიგრაფიული და კომპანია სეზონს რა თქმა უნდა ასევე დიდი მადლობა ესე იგი და ყველა მუსიკოსს რა თქმა უნდა ვინც მონაწილეობდა ყველა მასში და ნუ ერთ-ერთი რა ხალხი ჩემი ვაჟი ახსენეთ რა თქმა უნდა უნდა თქვა იმიტომ რომ მე საერთოდ ძალიან სიტყვაზუნწი ადამიანი ვარ არ მიყვარს ასე ბერსულ ლაპარაკობენ შულებს რა ხამ მკითხეთ მე გეტყვით რომ ნამდვილად ძალიან წარჩინებული, ძალიან მომდომებული, ძალიან ნიჭიერი უნდა ვთქვა და სხვათაშორის ახლა ის პირველი კურსის სტუდენტია კონსერვატორიის, სადირიჟორო სწავლობს და სხვათაშორის როგორც ჩემი მეგობრები ძალიან მისი პედაგოგები ძალიან დიდი მომავალი აქვს. ნახოთ, მომავალი გუჩვენებს. სხვათაშორის ის თავისი ასაკისაც ძალიან კარგად უკრავს გიტარაზე, მე ვთქვა და როგორც ჩემი მოსწავლე მე სხვათაშორის უნდა გითხრათ რომ ჩემი სტუდენტები არა მარტო მაგასაკეს, როცა ის პატარა იყო ძალიან, არამედ ჩემი ასაკეს ხალხიც სულად არ ჩამომართოთ, მაგრამ კანკალით მესადინებდნენ ყოველთვის ჩემთან, იმიტომ რომ მე ძალიან მომთხოვნი ვარ სხვათაშორის და ასე იულად ვერ ვიტყვი არავეზე კარგს მაგალითად, მაგრამ როცა ნამდვილად კარგად აგაცებს ადამიანს და სხვათაშორის უნდა გითხრათ, რომ ბევრი სტუდენტის აზროვნება შემიძლია სხვათაშორის ერთიან ორგაკოთილში, იმიტომ რომ ჩემებრო მეთოდი მაქვს უბრალოდ და სხვაშორის ძალიან მომთხოვნი ვარ და ყოველგვარი ისეთ კომპრომისის გარეშე რა არ შემიძლია რომ შევაქო და რაღაც მიუმატო ის რაც არ ეკუთვნის ადამიანს თუ ეკუთვნის არ დავაკლებ თუ არ ეკუთვნის ნამდვილად არ ვიტყვი არაფერს და ახლა გამომდინარე შვილი იქნება თუ არ იქნება შვილი არ აქვს მნიშვნელობა ამიტომ თუ ეს ახან მკითხეთ მე ნამდვილად გეუბნებით რომ ის ნამდვილად მომდინარეობაში კიდევ უფრო კრიტიკულად უდგებიან ხოლმე როგორც წესი თავისთავად ცხადია და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში შედეგის არ დააყენოს რაც უფრო მკაცრად მოსწყობდა რაც უფრო მეც მოსწყობთ მით უფრო შედეგი იქნება ბატონ თემურ, ამასთან ერთად მინდა გითხოთ, რამდენად რთული აღმოჩნდა ის გზა რეალურად, რომელმაც მსოფლიო აღიარებამდეც კი მიიყვანეთ? იცით რა არის, ეს სფერო საერთოდ, მე კიდევ ერთხელ გავნებ, ხშირ შემთხვევაში მე არ მინდა თქვა 100%-ით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შემიძლია თქვა, რომ 90, შეიძლება 95%-ით ჩემთვის მიუღებელია ეს სფერო საერთოდ, რასაც შოუ ბიზნესი ეწოდება. იმიტომ რომ მე არა ვარ პატარა ბიჭი ასაკით და უბრალოდ ძალიან ბევრი ვნახე და მოვიარე მსოფლიო არაერთხელ ხუთივე კონტინენტი და უბრალოდ შევხვდი უამრავ ადამიანს და დავწმუნდი რომ ყველგან ერთი პრინციპია ანუ ხელოვნებაში საერთოდ მოდი თქვა და შოუ ბიზნესში ხშირ შემთხვევაში ვიდა ხშირ შემთხვევაში ყველაფერი ჭრის და ყველაფერი მუშაობს წესერებს და ხელოვნების გარდა აქედან დასკვნებს თქვენთან გააკეთეთ აქედან გამომდინარე უბრალოდ ჩემი დევიზია რომ ყველა ფულს ვერ ვიშოვით რაც მოჭრლა მოდი თქვა. ყველა კონცერტს ვერ დაუკრავთ რაც იყრება მსოფლიოში. აქედან გამომდინარე ადამიანი უნდა იყოს კმაყოფილი იმითი, რასაც ღმერთი მიცემს და უნდა დაკმაყოფილდეს იმ ცოტათი, მაგრამ წარმატებასთან დაკავშირებით ეს სხვა თემაა უკვე. ეს არაა კავშირი შოუ ბიზნესთან. იმიტომ რომ არის ფულის კეთება, სადაც დიდი ფული ტრიალებს და არის კიდე რა ტრიალებს და არის კიდე მაღალი ხელოვნება, რომელსაც შენ ემსახურები ადამიანი კეთის ინცა თელი ცხოვრება, როცა შენ მიუძღვენი ამ ამ ჟანრს თუ ამ სტილს ხო და მე მაგალითად ძალიან ამაყი ვარ იმით რომ მე თელი ჩემი ცხოვრება ნამდვილად გულწრფელად წესიერად პატიოსანი ცხოვრებით მიუძღვენი
ხელოვნებას და ცხოვრებითაც ჩემი პრინციპები მაქვს, ვიცით ძალიან განსხვავებული, ძალიან განსხვავებული, არ ვიცი ვისთვის მისაღები, ვის არ მისაღები, ეს ჩემი წესებია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ვიცავ იმ თავარს, რაც არის დასაცავი ცხოვრებაში, ვიცით ცხოვრებაში ჩემი საზრით ყველა ადამიანი ვალდებულია რომ დაიცვას ის პრინციპები, რომელშიც ვალდებულია რომ ყველგან იმ სიმაღლეზე იდგას და ისე მოიქცეს როგორც უნდა მოიქცეს ადამიანი, მაგრამ შემდეგ როცა გავაი იქიდან, ყველა ცხოვრება იწება უკვე უკეთალკე, მაგრამ იქაც ვალდებულია ყველა დაიქვედა როს კანონს და იმ ადამიანს და კაცო პრინციპებს. აი ბატონო თამო, აუცილებლად უნდა გკითხოთ, რომ ის ექნება ჩვენს ამ სმენელს, ჩვენს ტელემაყურებელს, რადიო სმენელს, ასევე თქვენს ერთგულ სმენელს, თქვენი მოსმენის საშუალება უახლოეს მომავალში საომალო გეგმებზეც. საომალო გეგმები ცით რა არის? საერთოდ ზომიერება კარგი გამოგონება სვაშეს. მე ძალიან მეყვარს ზომიერება ყველაფერში საერთოდ. ახლა გამომდინარე ჯობია მოენატრო ვიდრე მოაბეზრო თავი. მე ხშირად მეკითხებიან სვაშეს, აი ტაქსის ძღოლების მეკითხებიან და ქუჩაში მაჩერებენ მაგათად მოქალაქები და მე ვეროდეს და აი მონატრებას რომ ამ დროს არც ისე შეიძლება ვატარებ კონცერტს, ხა წელიწადში ერთი კონცერტი დიდ საკონცერტო დარბაზში, ჩემი სასაც სამსებით კარგია, მაგათად სამი დღის წინ მქონდა ქალაქ გორში კონცერტი, ცოტა ხნის წინ მქონდა პრეზენტაცია. Ну, რა ვიცი, კონცერტები პრინციპში მაქვს, მაგრამ მაინც ზომიერება ძალიან ვაკურდები და არ უნდა გადაამეტოს ადამიანმა არაფერში საერთოდ და რა ნახოთ წლის ბოლოსის ამ ალბომის ეგიდით ახლა საქართველოსში მექნება გასვლები და კიდევ საზოგადოებასაც მექნება გასვლები ამ ალბომის ეგიდით, მაგრამ საქართველოსში არის დაგეგმილი ჩემი კონცერტები და მექნება აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა. არაფერს თქვენს უგნესთან მადლობა, მეც მინდა გისურვოთ და გისურვოთ ამ არაჩოლობრივი საქმის კეთებაში ნამდვილად. ჩვენს ტელემოყურებელს და რადიოსმენელს კი შევახსენებ, ვირტუოზი გიტარისტი, მომღერალი, კომპოზიტორი თემურ ყვითელაშვილი ახლა ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ კი 5 წუთიანი შესვენების შემდეგ დაგიმონდებით საინტერესო თემებით, საინტერესო სტუმრებთან ერთად, ასე რომ დაგველოდით. Здравствуйте.